Ოდესის ყოფილი გუბერნატორი აქციებს იწყებს. მიხელ სააკაშვილი ანონსებს, რომ პირველი აქცია ჩერნოვეცში დღეს ქალაქის ცენტრალურ მოედანზე 18 საათზე გაიმართება. ჩერნოვეცის შემდეგ საქართველოს ექს-პრეზიდენტი ხარკოვისა და ოდესის მიმართულებით გაიმგზავრება. რაც შეეხება კიევს, დედაქალაქში ჩასვლის კონკრეტული თარიღი არ სახელდება. მიხელ სააკაშვილის თქმით, რეგიონებში შეხვედრების დასრულების შემდეგ კიევში არჩევნების დანიშვნის მოთხოვნით ჩავა. მისივე განცხადებით, პოლიტიკური კრიზისის გადაჭრა უკრაინაში ახალი საპარლამენტო უმრავლესობის შექმნით არის შესაძლებელი. განცხადებები საქართველოს მესამე პრეზიდენტმა ტელეკომპანია News One-ს ეთერში გააკეთა. Я хочу просто сказать, ყველაზე მეტად, რაც ბოლო თვეების განმავლობაში არ მომწონს, არის უკრაინის ხელისუფლების მუდმივი უპატივცემულობა საკუთარი მოქალაქეების მიმართ. უამრავი ტყუილი, რომელსაც მათეუბნებიან, დაწყებული ჩემთვის მოქალაქეობის ჩამორთმევის მიზეზით, ჩემი ხელმოწერის გაყალბებით და დასრულებული სასაზრო გამშვები პუნქტის დანაღმვის შესახებ სრულ ინფორმაციით. ხოლ რეგიონებში გასვლას ვიწყებ. ჩემს კოლეგებთან და მომხრეებთან მუდმივი კავშირი მაქვს და ახლა ხალხთან შეხვედრებს დავიწყებ. შევაგროვებ ყველა პრეტენზიას, რომელიც მათ აქვს და ამ პრეტენზიებით კიევში ჩავალ. ხვალ მივემგზავრებით ჩერნოვცში, შემდეგ შესაძლოა ხარკოვში, ოდესაში და სხვა ქალაქებში გავემგზავროთ. მე მადლობელი ვარ, რომ ჩემს მიმართ უსამართლო ვითარებაში იულია ტიმოშენკო და სხვა პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები ჩემს გვერდით დადგნენ. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ კოალიციას შევქმნით, მაგრამ როდესაც საუბარი თამაშის წესების შექმნას ეხება, ჩვენ ერთად ვიქნებით. უკრაინის რეგიონებში დაახლოებით 2-3 კვირას გავატარებ, შემდეგ კიევში ჩავალ და ხალხის პრეტენზიებს ხელისუფლებას გავაცნობ. Тарихс давасахელებ და არჩევნებს მოვითხოვ, რადგან ქვეყანაში პოლიტიკური კრიზისია.